მოგესალმებით ინვენტორის თბილისში შოურუმიდან და მინდა ახალი სიახლის შესახებ მოგახსენოთ. ძალიან მაგარი მოდელი ჩამოგვივიდა. ჩვენ კოლექციას მოკლედ დაემატა ერთ-ერთი ულამაზესი მოდელი და აგიხსნით თუ რაში მდგომარეობს ამ მოდელის ღირსშესანიშნაობა. ეს გახლავთ ინვენტორის ტრანსფორმერი მოდელი. ანუ რას ნიშნავს ტრანსფორმერი, აგიხსნით მარტივად. როგორც ხედავთ, ეს აპარატი მოთავსებულია ძალიან დიდ კონტეინერში, რომელიც გახლავთ 12 ლიტრი მოცულობის. ეს არის ძალიან დიდი მოცულობის. ჩვენ კოლექციაში, რა თქმა უნდა, პირველად არის ამ ტიპის ავზი, იმიტომ რომ ძირითადად ეს არის 3, 5, 6 ლიტრიანი მოდელები, რომელსაც კონტეინერი მოყვება ამ ლიტრაჟობის და ამ აპარატს მოყვება 12 ლიტრიანი ავზი. ნახეთ რა მდგომარეობაში შეგვიძლია ჩვენ ეს აპარატი ვამყოფოთ. ეს არის გამორთულ მდგომარეობაში, ანუ როდესაც აპარატს გამორთავთ, შესაბამისად შეგიძლიათ აი ეს თვითონ აპარატი დანადგარი ამოიღოთ და გადადგათ ცალკე. ანუ აი ეს არის უზარმაზარი მოცულობის კონტეინერი, რომელშიც ეტევა 12 ლიტრი, როგორც გითხარით, და ჩართვის მომენტში, ანუ როდესაც ჩართავთ აპარატს, თქვენ ეს თვითონ აი ეს აპარატი უნდა დადგათ აი ამ მდგომარეობაში. როგორც ხედავთ, ეს არის უკვე სრულყოფილი მდგომარეობა, რომლის დროსაც თქვენ ჩართავთ აპარატს და შესაბამისად 12 ლიტრი წყალი დაგროვდება აღნიშნულ ავზში. აღნიშნული მოდელი, ანუ ინვენტორ ტრანსფორმერი, გათვლილია 130 კვადრატ ფართობზე. ანუ ძირითადად ეს აპარატი შეგეძლიათ გამოიყენოთ, სადაც გაქვთ დიდი სივრცეები ეს არის კომერციული ობიექტები, საწყობები, მათ შორის დიდი კერძო სახლები და დიდი ბინები. ანუ სადაც დიდი ფართობი გაქვთ, ყველგან გამოიყენება ეს აპარატი და ძალიან დიდი კომფორტი გაქვთ იმის გამო, რომ მას, როგორც გითხარით, მოყვება 12 ლიტრიანი მოცულობის კონტეინერი. არის ტრანსფორმერი, როგორც გითხარით, იმიტომ რომ მარტივად შეგეძლიათ მოკლედ ამოიღოთ, როდესაც მუშაობას დაასრულებთ და გამორთავთ აპარატს, შეაბრუნოთ და ისევ დააბრუნოთ თავის ადგილას და აი ამ მდგომარეობაში მოკლედ შეინახოთ ან დროებით გამორთოთ. როგორც იცით, ყველა ინვენტორის მოდელი ჩვეულებრივად ერთდება დენის წყაროზე. ძალიან მარტივად აერთებთ დენის წყაროზე, გადატანა ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ოთახში შეგეძლიათ და შესაბამისად აი ამ ტიპის ნესტის აპარატი ზოგადად საქართველოში არის პირველი და რა თქმა უნდა ეს გახლავთ ინვენტორის უძლიერესი მოდელი ინვენტორ ტრანსფორმერი. შეგვიძლია ჩავრთოთ და მარტივად გაჩვენოთ თუ როგორი დაბალი ხმა აქვს ამ აპარატს. აი ეს არის მაქსიმალური ხმა, იმიტომ რომ ეს არ ვიცი ტელეფონში რამდენად ისმის ვიდეოში, თუმცა ძალიან დაბალი ხმაურის დონე აქვს. ასევე ამ აპარატს მოყვება Wi-Fi მართვა, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ ჩვენი ინვენტორის აპლიკაცია შეგეძლიათ გადმოგქაჩოთ თქვენ ტელეფონში და ის მართოთ ნებისმიერი ადგილიდან დისტანციურად, ანუ თქვენ არ იმყოფებით სახლში ან თქვენ სივრცეში, შესაბამისად შესაძლოა საზღვარგარეთ ხართ, ამიტომ შეგეძლიათ საზღვარგარეთიდანაც ტელეფონის საშუალებით მართოთ ეს აპარატი. მას როგორც ხედავთ, აი ეგ მოყვება ტენიანობის მაჩვენებელი, ანუ თუ ოთახში რამდენი ტენიანობაა, ეს მაჩვენებელი გახლავთ და ის იცვლის ფერებს, როგორც შუქნიშანი, შესაბამისად თქვენ ამ ფერების მიხედვით აღიქვავთ თქვენ ტენიანობას. მოკლედ, ვისაც გაწუხებთ ნესტი, მაღალი ტენიანობა და კონდენსატი თქვენ სივრცეებში, აუცილებლად უნდა შეიძინოთ ინვენტორის აპარატები, რომელიც გახლავთ ბერძნულ-გერმანული ბრენდის და მას მოყვება 5 წლიანი გარანტია. რაც შეეხება აი ამ კონკრეტული მოდელის ფასს, ეკრანზე წერია ფასი, ასევე იქნება ვიდეო აღწერაში. ეს არის ინვენტორ ტრანსფორმერი, უძლიერესი მოდელი.